საპარლამენტო ქალაქში მერები უკვე ამ ინდივიდს სწრაფად იცვლებიან. ქუთაისელებმა ბოლო 6 თვეში მეოთხე მერი გამოიცვალეს. თუმცა შოთა მორღულია მერის მოვალეობის შემსრულებელი იყო. მორღულია პოსტიდან საკრებულოს თავმჯდომარემ გადააყენა. ქუთაისი დიმიტრი გელოვანის ძიებაში ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. ასე აიჭედა დღეს ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარის სამუშაო კაბინეტის კარი. მიზეზი თამაზ მარგველაშვილის გუშინდელი გადაწყვეტილებაა, რომლის მიხედვით ჩოთა მურღულიას უფლებამოსილება შეუჩერდა. საპარლამენტო ქალაქს ბოლო 6 თვეში მერის მოვალეობის შემსრულებელი მეოთხედ შეეცვალა. მე უკვე მოვაწერე ხელი ბრძანებას ბატონი ჩოთა მურღულიასთვის უფლებამოსილების შეჩერების შესახებ. საკრებულოს თავმჯდომარის გადაწყვეტილებით უკმაყოფილო ქუთაისელები ადმინისტრაციული შენობის წინ შეიკრიბნენ, მათ შორის მერიისა და საკრებულოს ადმინისტრაციის წარმომადგენლებიც, რომლებმაც კოლეგებს გაფიცვებისა და დაუმორჩილებლობისკენ მოუწოდეს. ჯობია დღეს და ხვალ, თუ ეს საუცილებლობა იქნება, გავაკეთოთ თუნდაც პარალიზება საქმიანობის, ვიდრე ჩვენ გრძელვადიან გეგმაში ჩავერთოთ რაღაც გარიგებების სქემაში. ეს 2013 წლის 21 ნოემბერს გადაღებული კადრებია. ამ დღეს შოთა მურღულია ქუთაისის მერიაში პირველად მივიდა. საკრებულოს თავმჯდომარე თამაზ მარგველაშვილი მერის მოვალეობის ახალშემსრულებელს გულითადა შეხვდა. 2014 წლის 12 თებერვალს კი მისი გათავისუფლების ბრძანებას მოაწერა ხელი. ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელმა არ გაეთვალისწინა საკონკურსო საატესტაციო კომისიის გადაწყვეტილება კონკურსატებისთვის წარდგინების შესახებ. არის ის, რომ მისი დამოკიდებულება არის განსხვავებული საკრებულოს სხვადასხვა დეპუტატების მხარეს, ხავს ამორჩევითი დეპუტატები. როგორც ირკვევა, თანამდებობა რამდენიმე დღეში შესაძლოა თავად თამაზ მარგველაშვილმაც დატოვოს. საკრებულოს ადმინისტრაციაში უკვე შესულია 10 დეპუტატის განცხადება დაინიშნოს რიგარეშეს ხდომა, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარის იმპიჩმენტს განიხილავს. მოვლენები განვითარდება, ჩვენ მოვითხოვთ რიგარეშეს ხდომა, რომელიც ჩატარდება ერთი კვირის ვაგლებში და ჩვენ უმრავლესობა საკრებულოს თავმჯდომარეს გადავიჭერთ. საკრებულოს თავმჯდომარე მერის მოვალეობის შესრულება ვიცემერ ნიკო კაჭკაჭიშვილს დაავალა. ამ უკანასკნელმა სიტუაციის დაძაბვის თავიდან აცილების მიზეზით შეთავაზებაზე უარი თქვა. შესაბამისად საქართველოს საპარლამენტო ქალაქი ამ დრომდე პირველი პირის გარეშეა დარჩენილი. გუშინდელი გადაწყვეტილების მიღების შემდეგ განთავებული მოვლენებმა ცხადყო, რომ დღეს ჩემს მიერ მერის მოვალეობის შესრულების გაგრძელება პრაქტიკულად უფრო დაძაბავს სიტუაციას. და არ განმოხდავს მას. შოთა მურღულია ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებლად ჩარშან 21 ნოემბერს დაინიშნა. მანამდე ის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე იყო. გავრცელებული ინფორმაციით ქუთაისის მერობა მურღულიას გეგმებში არ შედიოდა. რამდენად შეესაბამება ეს ფაქტი სიმართლეს, შოთა მურღულია კითხვაზე ასე პასუხობს. ვარ მეკნებოდა სურვილი არ წამოსვლის არ წამოვიდა. მე რა თქმა უნდა მქონდა სურვილი, თუმცა მე მქონდა დაწყებული ძალიან დიდი თემები, მათ შორის მე ძალიან მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი თემა და ძალიან ბევრი პროექტი გავიტანე ქუთაისისთვის, თუმცა მე იქ მუშაობდი. საკრებულოს თავმჯდომარის გადაწყვეტილება არის უკანონო და სამართლებრივად დაუსაბუთებელი. ასეთი შეფასებები მოყვა შოთა მურღულიას თანამდებობიდან გათავისუფლებას. ფაქტს იმერეთის გუბერნატორი და რეგიონული განვითარების მინისტრი გამოეხმაურნენ. ქუთაისის ყოფილი მერის გია თევდორაძის აზრით კი ქალაქში მიმდინარე პროცესები მმართველ პარტიაში არსებულ დაპირისპირებას წყატყობს. კურიოზულია და სასაცილო იქნება და სიტუაცია მართლაც სატირალი რო არ იყოს, ოდესაც ერთი გუნდი შიგნით არსებული განხეთქილება, დაპირისპირება, რასაც ჩვენ გარკვეული პერიოდის უკან წერდით, ვამბობდით და ვაუწყებდით საზოგადოებას, ეს დაპირისპირება მინდა ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციის და ჩვენი ღმარწმენით განვაცხადოთ, რომ არის სამხარეო და საქალაქო სტრუქტურებს შორის მიმდინარე გადაწყვეტილების წინაპირობა, როგორაც მანამდე ანალოგიური შინაარსის გადაწყვეტილებები, რასაც უკვე მრავალჯერ ჰქონდა ქალაქ ქუთაისში ადგილი, ემსახურება არ ქალაქის ინტერესებს, არამედ როგორც ჩანს დასტურდება ეს ფაქტი, რომ ემსახურება ქალაქში დღეს არსებული ერთპიროვნულად მართული ჯგუფის ინტერესებს. აქ არის ძალიან ვიწრო ჯგუფების პრობლემა, რომელიც ქუთაისში არიან შემთხვევაში და აქვს პრეტენზია ქალაქის მართვასთან დაკავშირებით. მინდა ვთქვა, რომ გუშინდელი გადაწყვეტილება საკრებულოს თავმჯდომარისა წინააღმდეგობაში მოდის კანონმდებლობასთან. ვარდების რევოლუციის შემდეგ ქუთაისმა მე-12 მერი გამოიცვალა. უკანასკნელმა თანამდებობაზე მხოლოდ 84 დღე დაჰყო.